ორმა რესპუბლიკელმა მინისტრმა თანამდებობა დატოვა. გიგლა აგულაშვილი კი მთავრობაში რჩება. რა გახდა პარტიის წევრთა გადაწყვეტილების მიზეზი და ვინ ჩაანაცვლებს თინახი და შელსა და პაატა ზაქარიაშვილს? ვინ იქნება სიის პირველი ნომერი და რა შემადგენლობით წარსდგებიან რესპუბლიკელები ამომრჩევლის წინაშე? ანა ბროლაძე კი ამბობთ. ქართული ოცნების ახალი სახეები და პარტიის საარჩევნო სია. ვის კანდიდატურებს წარადგენს მართველი გუნდი საგურამოში დაანონსებულ პრეზენტაციაზე? როგორია ქართული ოცნების პრიორიტეტები? რა კრიტერიუმით მოხდა ახალი სახეების შერჩევა და რა იქნება განახლებული გუნდის მთავარი გზავნილი? დეტალებით მიშა ფეიქრიშვილი 20:30-ში. სექტემბრიდან დედაქალაქში ახალი გერმანული ავტობუსები გამოჩნდება. რა უპირატესობა აქვს ახალ საზოგადოებრივ ტრანსპორტს? რამდენი ავტობუსის გადმოცემას ითვალისწინებს გერმანულ კომპანია მანთან გაფორმებული კონტრაქტი და რა უჩნდება ბიუჯეტს თბილისის ავტოპარკის განახლება? ნიკა მოკვანიანი დეტალებით. საღამომშვიდობის, ეს 20:30-ა, გადაცემის ნახვა 20:30-ის Facebook გვერდზე შეგიძლიათ. გადაცემის მოსმენა კი FM 98.1-ზე რადიო უცნობის საშუალებით. მე მაკაცინცაძე ვარ 20:30 ჟურნალისტებთან ერთად დღის მთავარ თემებს წარმოგიდგენთ. 3-დან 2 რესპუბლიკელი მინისტრი თანამდებობას ტოვებს, როგორ აფასებს დავით უსუფაშვილი გიგლა აგულაშვილის გადაწყვეტილებას და რა შედეგს ელის პარტია არჩევნებზე პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი დღეს 20:30-ში. რამდენად ეფექტიანი აღმოჩნდა ქართულ პოლიტიკურ რეალობაში კოალიციური თანამშრომლობა? ვის შეცვლის თინახი და შელსა და პაატა ზაქარიაშვილს? ვის კანდიდატურებს წარადგენს მართველი გუნდი საგურამოში დაანონსებულ პრეზენტაციაზე? 20:30 შეკითხვებს უმრავლესობის ლიდერი ზვიად კვაჭანტირაძე უპასუხებს. და როგორ აისახება მთავრობის საქმიანობა ბაზე რესპუბლიკელი მინისტრების გადადგომა? რას ნიშნავს რესპუბლიკური პარტიიდან მისი ერთ-ერთი ლიდერის წასვლა? პოლიტოლოგი ვახტანგ ძაბირაძე დღეს 20:30-ში. რესპუბლიკურმა პარტიამ კოალიცია ოფიციალურად დატოვა და საარჩევნო კამპანია გახსნილად გამოაცხადა. უსუფაშვილი რესპუბლიკელები პარტია არჩევნებზე სწორედ ამ სახელწოდებით გავა. პოლიტიკური გადაწყვეტილება მიღებულია, თანამდებობებს ტოვებენ რესპუბლიკელი მინისტრებიც, თუმცა დღეს ცნობილი გახდა, რომ გარემოს დაცვის მინისტრი გიგლა აგულაშვილი მთავრობაში და გიორგი კვირიკაშვილის გუნდში განაგრძობს მუშაობას. რესპუბლიკურ პარტიაში მიმდინარე მოვლენებით ანა ბროლაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. ანა, მოგესალმები და გისმენთ. საღამომშვიდობისა. რესპუბლიკური პარტია საარჩევნო მარათონში ერთვება და დავით უსუფაშვილი შულის გარშემო ერთიანდება. მიუხედავად იმისა, რომ პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძია დღევანდელ საგანგებო ბრიფინგზე ითქვა, რომ საარჩევნო სიის პირველი ნომერი პარლამენტის თავმჯდომარე, რესპუბლიკური პარტიის ყოფილი თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი იქნება. დავით უსუფაშვილმა დღეს დაადასტურა, რომ საბურთალოს მაჟორიტარადაც ცდის ბედს. საქართველოს ევროპულ მომავალზე მის კეთილდღეობაზე მიმართული და ამ ქვეყნის სამსახურში არაერთგზის გამოცდილი პარტია, რომლის მთავარი პრიორიტეტი იქნება ადამიანი. ასეთი განცხადებებით დაახასიათეს რესპუბლიკელებმა საკუთარი პარტია ჟურნალისტებთან. ვიყავით ცოტა და ვაკეთებდით ბევრ საქმეს, ასეც გავაგრძელებთ. ასეთ იყო პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება. რესპუბლიკელებს არც ის დაუმალავთ, რომ მათ პრემიერ-მინისტრს შესთავაზეს, რომ არსებული კოალიციური თანამშრომლობით მისულიყვნენ არჩევნებამდე, მაგრამ მათ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს თავმჯდომარისგან უარი მიიღეს. რესპუბლიკელები ვიწყებს საარჩევნო კამპანიას და დღეიდან ყოველი წუთი, ყოველი დღე გამოყენებული იქნება იმისთვის, რომ მომავალ საპარლამენტო არჩევნებზე ჩვენ მივახციოთ წარმატებას, ჩვენ ვიყოთ პარლამენტში, ჩვენ ვიყოთ მოვლენათა ეპიცენტრში, ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი ქვეყნის აღმშენებლობაში მონაწილეობა. ჩვენ ვიყავით მზად, რომ ჩვენი მთავრობის წევრები დარჩენილიყვნენ თანამდებობებზე არჩევნების ბოლომდე და ჩვენ მათ გარეშე გავიდოდით საარჩევნო კამპანიაში. ქართულმა ოცნებამ სხვაგვარად გადაწყვიტა. მან ჩათვალა, რომ მრავალპარტიული კოალიციური მთავრობა წინა საარჩევნო კამპანიის დროს არის მიუღებელი. ჩვენ მივდივართ საარჩევნო ბრძოლაში, ამიტომ მივმართავ ყველა რესპუბლიკელს, ვისაც რაღაცა ეჭვი აწუხებს, რომ ამ ბრძოლაში უნდა იყოს თუ არა ჩვენთან ერთად. გააკეთო საარჩევნო უახლოეს ორ დღეში, იმიტომ რომ ჩვენ არჩევნებზე უნდა წავიდეთ თავდაჯერებული, მტკიცე ჯგუფი, მტკიცე, როგორც ვიყავით ყოველთვის, და ეს არ აქვს მნიშვნელობა მიზეზებს და მოტივებს. ეს იქნება სუპერ ღირებულებით და პოლიტიკური თუ სუპერ ყოფითი და პერსონალური, არჩევანი უნდა გაკეთდეს. ბრძოლაში მივდივართ ისინი, ვისაც ვჯერა, რომ სწორ საქმეს ვაკეთებ და გავიმარჯვებ ამ ბრძოლაში.
Parlamentis tamzdomarisa da Respublikuri partiis lideris mimartva sheidzleba itkvas rom Gigla Agulashvilis gadaqvetilebit iqo gampirobebuli mas shemdeg rats Respublikelebis saarchevno kampaniashi ofitsialurat chaertnen da partiis tsevrma ministrebma tanamdebobebis datoebis shesakhebats miiges gadaqvetileba da ganatskhades gamonaklesi Agulashvili aghmoshta garemos datsvis ministrma dges kva rom is Georgi Kvirikashvilis gunchi ganaktsobs mushaobas da dges gairkva isit rom Gigla Agulashvili mtavrobashi darchenis garda partiasats isqvis da Respublikelebis shemdeg uke kartuli otsneba demokratiul sakartveloshi ganaktsobs sakme მისამ გადაწყვეტილებას უკვე ყოფილმა თანაპარტიელებმა შეცდომა უწოდეს. ან ძალიან კორექტული ურთიერთობები გვაქვს. მე ვახსენე ჩემ სიტყვაში, რომ ამ ბევრი 25 წლის განმავლობაში ზოგი წაფორხილებულა არჩევანს თვითონ აკეთებენ, ამიტომ მე ვერაფერს ვერ გეტყვით. რესპუბლიკელები რესპუბლიკელობენ და არიან ჩვენთან ერთად. Გიგლა არის კარგი მინისტრი და გააგრძელებს კარგ მინისტრობას უკვე რესპუბლიკელობის გარეშე. მან ეს არჩევანი გააკეთა. მე ვფიქრობ, რომ თქვენ მოისმენთ მისგან არგუმენტებს და ის განმარტავს, რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება. მე ვფიქრობ, რომ ეს არის მისი გადაწყვეტილება, არის შეცდომა. ჩვენ მოაგრძელებთ, შევდივართ ამ კამპანიაში ყველა რესპუბლიკელი ერთად და ძალიან გულდასაწყვეტია, რომ გიგლა მასეთი გადაწყვეტილება მიიღო. რჩები მის გუნდში კვირიკაშვილის მთავრობის წევრად ამ თანამდებობაზე და მასთან ერთად გეგმავ გავაგრძელო საქმიანობა იმ მიზნების დასახული მიზნების განხორციელებისათვის, რომელთა თაობაზე მე ალბათ უფრო მეტად ვარ ინფორმირებული, რადგან ვიცი იმ გეგმების თაობაზე, რაც აქვს პრემიერ-მინისტრს. გიორგი კვირიკაშვილი მოგეხსენებათ არის საქართველოს დემოკრატიული საქართველოს პარტიის თავმჯდომარე, შესაბამისად შეთავაზება გულისხმობდა როგორც აღმასრულებელ ხელისუფლებაში მის გუნდში დარჩენას, ასევე პარტიის წევრობას. რაც შეეხება თავდაცვის მინისტრს და სახელმწიფო მინისტრს რეინტეგრაციის საკითხებში, პატა ზაქარიაშვილმა თქვა, რომ მის მოვალეობას პირველი მოადგილე ქეთი ციხელაშვილი შეასრულებს და გადაბარების პროცედურები სავარაუდოდ 12 დღეში დასრულდება. რაც შეეხება თავდაცვის მინისტრს, მისი გადადგომის კონკრეტული თარიღი ამერიკაში დაგეგმილი სამუშაო მივლინების შემდეგ გახდება ცნობილი. დღეს თინახიდაშელის შემცვლელად სამი გვარი დასახელდა პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის ირაკლი სესიაშვილის, ვეტერანთა დეპარტამენტის ხელმძღვანელის კობა კობალაძისა და სასჯელ აღსრულების მინისტრის კახი კახი შვილის კანდიდატურები. ამ ინფორმაციის საპასუხო დავით უსუფაშვილმა თქვა, რომ კონკრეტულ გვარებზე გადაწყვეტილება პრემიერის მისაღებია, მაგრამ მას აქვს თავსატეხი მოძებნოს კარგი რესპუბლიკელი მინისტრების კარგი შემცვლელები. თავდაცვის სამინისტროში არის რამოდენიმე ძალიან სასწრაფოდ დასასრულებელი ღონისძიება, რომელსაც ახლა გადაბარების რეჟიმი ხელს შეუშლის და პრობლემას შექმნის. მათ შორის ერთ-ერთი არის, თქვენ იცით, რომ სულ რამოდენიმე დღის წინ თბილისში გაფორმებული მემორანდუმის ფარგლებში მე მაშინვე ვთქვი, რომ ივლისის შუა რიცხვებში დაგეგმილი იყო ამერიკაში უკვე ამ მემორანდუმის შესაბამის გეგმაზე მუშაობა, ამიტომ მე ამერიკაში გამემგზავრები, ამ პროცესს დავასრულებ და იქიდან დაბრუნების შემდეგ უკვე კონკრეტულ რიცხვსა შევთანხმდებით. პოლიტიკური გადაწყვეტილება თქვენთვის ცნობილია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, არასოდეს არ მივცემ ჩემ თავისუფლებას და მე და პრემიერი ამ შემთხვევაში ერთ აზრზე ვართ, რომ შუაში მივატოვო პროცესი, რომელიც ქვეყნისთვის ესეთი მნიშვნელოვანია და რომლის წარმატებისთვისაც წელი წლის განმავლობაში ვიბრძოდი. მუშაობდი ჩვეულებრივ რეჟიმში, ანუ ყოველდღიურ რეჟიმში და ჩემი გათვლები იყო ისეთი, რომ როგორც ვამბობდით ყოველთვის, რომ ალბათ ბოლომდე უნდა ვიყოთ, უში შეიცვალა არსებითად ვითარება, ანუ რა თქმა უნდა მოსაზრებები იყო სხვადასხვა, მაგრამ ვინაიდან არ იყო კაფედ გამოკვეთილი პოზიციები, ამიტომ მე არავითარ უფლება არ ქონდა, რომ შემენელებინა, შემეყოვნებინა ჩემს საქმიანობა ყოველდღიური. სათავარ ვიმუშაო ნებისმიერ ნებისმიერ თანამდებობაზე, თუ არ მექნება წაყენებული პირობები. რესპუბლიკური პარტიის წევრთა დღევანდელ განცხადებაზე სულ ცოტა ხნის წინ გააკეთა პირველი კომენტარი პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა. არ დაუსახელა ჟურნალისტებს ის კანდიდატები, ვის მოიაზრებს მთავრობის ხელმძღვანელი მინისტრების შემცვლელად. მან თქვა, რომ ეს ინფორმაცია საზოგადოებისთვის მოგვიანებით გახდება ცნობილი. რაც შეეხება თავად პროცესს, გიორგი კვირიკაშვილმა აღნიშნა, რომ ეს ყველაფერი ცივილურად ასრულდება. გადაწყვეტილება მიღებულია, რომ ჩვენ გავიდეთ, პარტია გავიდეს დამოუკიდებლად არჩევნებზე. შესაბამისად იყო გარკვეული კონსულტაციები და ჩვენ ცივილიზებულად მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. სხვათა შორის თავდაცვის მინისტრს აქვს კიდევ ვიზიტი, რომელიც ჩასატარებელია ამერიკის შეერთებულ შტატებში და ამიტომ დღეს არ ვღებულობთ ამ გადაწყვეტილებას, ველოდებით ვიზიტის დასრულებას. რაც შეეხება პატა ზაქარიაშვილს, მისი საბოლოო გადაწყვეტილებაც, ნუ დღეს ითქვა ყოველ შემთხვევაში, რომ იგი აპირებს, მაგრამ ალბათ ამ დღეებში დასრულდება აბსოლუტურად ცივილიზებულად ეს კონსულტაცია. შემცველების შესახებ ყველაფერს თავის დრო აქვს და
რაც შეეხება თავად რესპუბლიკელებს და მათ როლს მომავალ საარჩევნო საქმიანობაში, პატა ზაქარიაშვილმა დღეს გვითხრა, რომ გადადგომაზე არ უფიქრია, ამიტომ შესაბამისად არ მიუღია გადაწყვეტილება, იქნება თუ არა არჩევნებში ჩართული, საარჩევნო პროცესში ჩართული და შესაბამისად სიაში. თქვა, რომ ის საკუთარ თავს საპარლამენტო საქმიანობაში ვერ ხედავს. პარტიის თავმჯდომარემ ხათუნა სამიძემ კი განაცხადა, რომ სიასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება აუცილებლად უნდა შეუთანხმოს პარტიის ეროვნულ კომიტეტს, თუმცა უკვე ცნობილია, რომ თბილისში მაჟორიტარი იქნება ვახტანგ ხმალაძე, ასევე საბურთალოზე იყრის კენჭს თავად დავით უსუფაშვილი, როგორც თავადაც დაადასტურა ნოდარებანოიძე, სავარაუდოდ ისევ ხარაგაულში ცდის ბეს და იქნება მაჟორიტარი კანდიდატი, ხოლო აჭარა იქნება მეორე ფრონტი პარტიისთვის, აჭარის უმაღლეს საბჭოს საარჩევნო სიის პირველი ნომერი და აჭარის ოლქის მაჟორიტარობის კანდიდატი დავით ბერძენიშვილი იქნება. მადლობა, ანა ბროლაძე გვერდთვება და პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნება სიის ათეულისა და ახალი სახეების წარდგენას ხოლ საგურამოში გეგმავს. პრემიერ-მინისტრი იმ კანდიდატებს დაასახელებს, რომელთაც მართველი გუნდი საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებას გეგმავს. 2030-ისთვის ცნობილი გახდა კანდიდატთა ნაწილის ვინაობა. მათ შორის იქნებიან იურისტი თამარ ჩუგოშვილი, ადვოკატი მამუკა მდინარაძე, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე არჩილ თალაკვაძე. საპარლამენტო არჩევნებზე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებად სამ მინისტრსაც ვიხილავთ. მანამდე კი დღეს დაგეგმილია ქართული ოცნების პოლიცაბჭოს ხდომა, სადაც საბოლოო დეტალები შეთანხმდება. ხმდება მიშა ფეიქრიშვილი კი ამ თემაზე მუშაობდა, რომელიც ქართული ოცნების ოფისიდან ჩაგვერთვება. მიშა, მოგესალმები და გისმენთ. დიახ, ხვალ, ახალი სახეების წარდგენამდე ქართული ოცნების პოლიცსაბჭოს წევრები ბოლო კონსულტაციას ამ წუთებში მართავენ. ოფიციალურად ქართული ოცნების პოლიცსაბჭოს ხდომა ჩანიშნულია 22 საათზე, თუმცა ქართული ოცნების ოფისთან უკვე გამოჩნდნენ პოლიცსაბჭოს წევრების ნაწილი, თუმცა მათ კომენტარი ჟურნალისტებთან არ გაუკეთებიათ. როგორც ცნობილია, ხვალ უკვე 14 საათზე საზოგადოებას პრემიერ-მინისტრი წარუდგენს განახლებულ გუნდს, ახალ შემადგენლობას. ხვალ არ დასახელდება პარტიული სია, არ იქნება საუბარი არც მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებზე და არ დასახელდება ასევე სიის პირველი ათეული, რომლის შესახებაც დღის განმავლობაში ვრცელდებოდა ინფორმაცია. თუმცა, როგორც უკვე აღინიშნა, 2030-ის კამერამ დააფიქსირა დღეს ის სამზადისი, რომელიც მიმდინარეობდა საგურამოში ხვალინდელი პრეზენტაციისთვის. გარდა ამისა, ჩვენთვის ცნობილი გახდა იმ კანდიდატების ვინაობა, იმ სახეების ვინაობა, რომელთა შესახებაც ხვალ პრემიერი უკვე პრეზენტაციაზე ოფიციალურად განაცხადებს და ისაუბრებს წარუდგენს საზოგადოებას. ჩვენი ინფორმაციით, ხვალ საგურამოში ვიხილავთ სოფო ჯაფარიძეს, პრემიერის თანაშემწეს გენდერულ საკითხებში. გარდა ამისა, ხვალ ასევე ახალ სახეებს შორის იდგება არჩილ თალაკვაძე, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ირინა ფრუიძე, ამჟამად უკვე ქართული ოცნების პოლიცსაბჭოს წევრი თამარ ჩუგოშვილი, იურისტი მამუკა მდინარაძე, ადვოკატი, და ასევე იქნება ახალ სახეებს შორის თამარ ხულორდავა, საშელახსრულების მინისტრის მოადგილე. სულ ხვალ ქართული ოცნება, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, დაასახელებს 16 ახალ სახეს და რის შემდეგაც მოხდება უკვე მომავალ დღეებში მაჟორიტარებისა და სიის წარმომადგენელთა საზოგადოებისთვის გაცნობაც. ასევე დღეს 2030-ისთვის ცნობილი გახდა იმ სამი მინისტრის ვინაობა, რომელსაც უახლოეს მომავალში ვიხილავთ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებად. ეს არის კახი კალაძე, ასევე ოთარ დანელია, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, დანელია მარტვილში იყრის კენჭს, და ასევე მაჟორიტარებს შორის იქნება მინისტრთა კაბინეტის წევრი, ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ჯერჯერობით სერგეენკოს საკითხი არ არის გადაწყვეტილი, თუ რომელ საარჩევნო ოლქში იყრის კენჭს. დღეს მთელი დღის განმავლობაში ცდილობდით მოგვეპოვებინა ინფორმაცია ახალ სახეებთან და სიებთან დაკავშირებით. ქართული ოცნების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ეს მხოლოდ პრემიერის პრეროგატივაა და შესაბამისად ამ საკითხებთან დაკავშირებით გიორგი კვირიკაშვილი ისაუბრებს. ქართული ოცნების რიგებში დღეის მონაცემებით არიან ისე ვთქვათ მოქმედი დეპუტატები, რომლებიც ელოდებიან ჯერ კიდევ შეთავაზებას მაჟორიტარ დეპუტატობაზე, არიან დეპუტატები, რომლებიც რიგ შემთხვევაში ხუმრობითაც უყურებენ საკითხს იმ შემთხვევაში, თუ მათ არ მიიპატიჟებენ მსგავს გონისძიებებზე. თუმცა, როგორც აღმოჩნდა, არიან ისეთი დეპუტატები, რომლებიც აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ მათი კანდიდატურები დასახელებული არ იქნება არც სიაში და არც მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად, ისინი აპირებენ კრიტიკული განცხადებების გაკეთებას. ეს არის ის ხალხი, რომლებიც პარტიასთან იმუშავებენ აქტიურად პარტიის ფორმატში. ზოგი მათგანი შესაძლოა მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი იყოს, ზოგი პროპორციული სიის კანდიდატი იყოს, მაგრამ მთლიანად ასოცირება მათი საქმიანობა იქნება დაკავშირებული მომავალში პარტია ქართულ ოცნებასთან. ჩვენი პარტია, სოციალ-დემოკრატები, აქტიურად თანამშრომლობს ქართულ ოცნებასთან.
ყველა მიმართულებით და მათ შორის საარჩევნო პროცესში ერთობლივად ვიქნებით ჩართულები და ერთიანად მივიღეთ არჩევნებში მონაწილეობა. საქართველოს კონსერვატიული პარტია არ მიიღებს საპარლამენტო არჩევნებში დამოუკიდებლად მონაწილეობას. ის მიიღებს ქართულ ოცნებასთან ერთად მონაწილეობას. ეს მრავალკვირიანი კონსულტაციების შედეგად კონსერვატიულმა პარტიამ მიიღო ეს გადაწყვეტილება. და ჩვენ მომავალ საპარლამენტო არჩევნებში წარდგებით ამომრჩევლის წინაშე ერთიანად ქართული ოცნების წარმომადგენლებთან ერთად. მე თუ აღარ იქნებით სიაში, თქვენი რეაქცია როგორი იქნება? მე მაშინ გავხსნი ახალ პარტიას, უკვე მაქვს ამაზე სერიოზული უკვე მომზადება, სახალხო დემოკრატიული მოძრაობა, მიმღერე რამე იქნება ასეთი სათაურით, პატა ბურჭულაძესთან ერთად, ჩვენ ერთ ბლოკად, ერთ პროექტად გავერთიანდებით, უკვე ვიცით ეკონომიკური პროგრამა, მე უკვე ვიცი, რამდენი უნდა იყოს ხელფასი, პენსია იქნება ძალიან დიდი. არ ამგონია რომ ასეთი უმადურობა გამოიჩინეს შემდგომ გუნდმა, იმიტომ რომ ჩემი აქტიურობით, ჩემი წარსულით, ჩემი განათლებით ცოდნით მე ვფიქრობ რომ ვიმსახურებ ამას რომ მაბრძოლონ მათ რიგებში. სხვას არაფერს. დანარჩენი მე რა თქმა უნდა იქვე ვიტყვი ჩემ სათქმელს და ვიქნები ძალიან კრიტიკული ამის მიმართ. ფინალი ქართული ოცნების საარჩევნო სიის ახალი სახეების საზოგადოების ცნობილი გახდება ხვალ 14 საათზე. ჩვენთვის ასევე ცნობილია, რომ ქართული ოცნება ამ არჩევნებზე ძირითად პრიორიტეტად ასახელებს საგარეო პოლიტიკურ მიმართულებას და კადრებსაც სწორედ ამ მიმართულებით შეარჩევს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ქართული ოცნების ოფისში სულ რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს პოლიცსაბჭოს ხომ და სწორედ მისი დასრულების შემდეგ შესაძლოა კიდევ რამდენიმე ახალი დეტალი გახდეს ჩვენთვის ცნობილი. მადლობა მიშა ფეიქრიშვილი გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრი ვანო მერაბიშვილი, კუდის ყოფილი დირექტორი დათა ახალაი, აჭარის კუდის ყოფილი უფროსი თემურ პატარიძე. რა კავშირი აქვთ ყოფილ მაღალჩინოსნებს სერჟანტ როინ შავაძის მკვლელობასთან? რა სამართლებრივ ბერკეტს მისცემს დაზარალებული სტატუსი როინ შავაძის ოჯახს 2008 წლის 16 აგვისტოს აჭარაში სპეცრაზმის მიერ მოკლული სამხედრო მძვერავის მეუღლე პროკურატურამ 8 წლის შემდეგ დაზარალებულის უფლება მონაცვლეცნო? ციცინო შავაძის განცხადებით მისი მეუღლის წამებასა და მკვლელობაში დამნაშავეები დაშილები დღემდე არ არიან. შავაძის მკვლელობის ისტორია ნახეთ ბელა ზაქაიძის რეპორტაჟში. 8 წელი დაჭირდა ამ საბუთის გაკეთებას. კარგი, ის მთავრობა, რომელმაც ჩემი მეუღლე მოკლა, აწამა, ასე განადგურა, ხო? ის არაფერს არ გააკეთებდა, მაგრამ მე მგონი 4 წელი გავიდა, რაც ეს მთავრობა. ციცინო შავაძე ამბობს, რომ დაზარალებულის უფლება მონაცვლის სტატუსი ერთადერთია, რომელსაც მეუღლის მკვლელობიდან 8 წლის შემდეგ ბრძოლის შედეგად მიაღწია. კუდის პეცრაზმის მიერ 2008 წლის 16 აგვისტოს აჭარაში მოკლული სამხედრო მზვერავის მეუღლის თქმით, როინ შავაძის წამებასა და მკვლელობაზე დღემდე არც ერთი დამნაშავე არ დასჭილა. ამასთან შავაძის ქვრივის თქმით, საქართველოს ხელისუფლება ევროსასამართლოში ცდილობს დაამტკიცოს, რომ მის ოჯახს ზიანი არ მიუღია. რომელმა დაწერა ეს განცხადება, რომ ჩემი მეუღლის მკვლელობის შემდეგ, ამ წამებულით მოკლული შემდეგ, ომიდან დაბრუნებული კარცის ასეთი მდგომარეობის ჩაყენების შემდეგ მე მორალური ზიანი არ მომაყენეს. არ მინდა დავიჯერო, რომ დღევანდელი ხელისუფლებიდან რომელიმე მოაწერა ამას ხელი. ეს არის ერთგვარი ორთქლის ამუშვება ადუღებული ქვაბიდან, მეტი არაფერი. შავაძის ოჯახის ადვოკატის განმარტებით დაზარალებულის უფლება მონაცვლეთ ცნობადით სამართლებრივ ბერკეტს არ წარმოადგენს. რამინ პაპიძე ამბობს, რომ ეს სტატუსი მათ მხოლოდ საქმის მასალების გაცნობის და მონიტორინგის საშუალებას მისცემს. ადვოკატის განცხადებით მიუხედავად იმისა, რომ სტრასბურგის სასამართლო მათი განაცხადი წარმოებაში მიიღო, იუსტიციის სამინისტრო საქმის მსვლელობის შეფერხებას იმ არგუმენტით ცდილობს, თითქოს მხარემ ევროსასამართლოში გასაჩივრების 6-თვიანი ვადა დაარღვია. შიდა სახელმწიფოების სამართლებრივი დაცვის საბოლოო გადაწყვეტილება რო იქნება მიღებული, აქედან 6 თვის ვადაში უნდა მიუმართოთ და საბოლოო გადაწყვეტილება ამ საქმესთან დაკავშირებით არ მიღებულა, უფრო მეტიც ასეთ გადაწყვეტილებას იღებს სასამართლოები და სასამართლოს მსჯელობის საგნად არ ყოფილა. სტრასბურგის სასამართლოს შეცდომაში შეყვანა ცდილობ, იმიტომ რომ ამდა საჩივარი მიღებულია, აქტიური კომუნიკაცია მიმდინარეობს. იუსტიციის სამინისტრო არც შავაძის ოჯახის განაცხადის წარმოებაში მიღების შესახებ ინფორმაციას ადასტურებს და არც იმ ფაქტს, თითქოს შავაძის წამებას ევროსასამართლოში უარყოფდნენ. ჩვენს პასუხში სტრასბურგის სასამართლოსადმი ჩვენ ვერ შევეხეთ საქმის არსებით მხარეს. იმის შესახებ მოხდა თუ არა წამება, რადგან გამოძიება ამ საქმეზე ჯერ კიდევ მიმდინარეობს. ამჟამად პროცესი მიმდინარეობს დასაშვებობაზე, რომელიც თუ გადაილახა, არსებითი მხარის განხილვა მოხდება იმის შესახებ, იყო თუ არა წამება.
ადვოკატის ინფორმაციით, რო ინშალაძის მკვლელობის საქმეში ყოფილი მაღალჩინოსნები ფიგურირებენ. საქმის მასალებით 2008 წლის 16 აგვისტოს ქაქუჩი, სადაც შალაძე მოკლეს ანძამ აჭარის კუდის ყოფილი უფროსის თემურ პატარიძის ტელეფონი დააფიქსირა. დეტალური ამონაწერებით დგინდება, რომ პატარიძის ტელეფონიდან კუდის ყოფილი უფროსის დათა ახალაიას ტელეფონზე შემავალი ზარია დაფიქსირებული. საქმეში დევს პატარიძის ჩვენებად, სადაც მიუთითებს, რომ დაპატიმრებული შალაძე თბილისში ვანომერაბიშვილის დავალებით მიჰყავდათ. საქმის მასალებით შალაძე მკვლელობამდე რამდენიმე საათით ადრე სახლიდან გიორგი ჩიქოვანმა მეტსახელად მაიმუნამ გაიყვანა, რომელიც აგვისტოს ომის შემდეგ გაუჩინარებული დავით ცინდელიანის და პაატა ქარდავას საქმეებშიც ფიგურირებს. კომენტარის გაკეთებაზე უარს აცხადებს მერაბიშვილის ადვოკატი. აჭარის კუდის უფროსი თემურ პატარიძე ამბობს, რომ თითქოს ვანომერაბიშვილის დავალებით ჩამოყავდა ჩავაძე თბილისში. არ ვიცი, პირველად მესმის თქვენგან, ბედა ნამდვილად არ ვიცი, თორე ხოიცი არ მიწის კომენტარებს გაკეთება, ნამდვილად ვერ გავაკეთებ იმაზე, რაც არ ვიცი. ანუ ამ საქმეზე რომ დაკითხულიყო, თქვენ გეცოდინებოდათ, ხო? შავაძის დაკავების ოფიციალურ საფუძვლად მაშინ ნარკოტიკების შეძენა რეალიზაცია დასახელდა. ბრალი წაყენებული არ ჰქონია, თუმცა აგვისტოს ომის შემდეგ იყო განცხადებები მისი მოღალატეობის შესახებ. ერთ-ერთი, ვინც შავაძეს სამშობლოს მოღალატე უწოდა, მაშინდელი თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე იყო. კუდის ოპერატიული მუშაკების ჩვენებით ეტაპირებისას შავაძემ ერთ-ერთ თანამშრომელს იარაღი გასტაცა და წინააღმდეგობის გაწევა სცადა, რა დროსაც დაკავებულის ლიკვიდაცია მოახდინეს. სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნით, სერჟანტს 28 ტყვია გუნკერდის არეში ჰქონდა მოხვედრილი. შავაძის საქმეზე მიმდინარე გამოძიების დეტალებზე კომენტარი არ გააკეთეს მთავარ პროკურატურაში. სასამართლო პროცესი ცენტრპოინტის საქმეზე ბრალდების მხარე აღკვეთი ღონისძიებად პატიმრობის შეფარდებას დაცვის მხარე კი ალტერნატივად გირაოს მოითხოვდა. სასამართლო პროცესის პარალელურად კი საქალაქო სასამართლოს შენობასთან ცენტრპოინტი დაზარალებულებმა მორიგი განცხადებები გააკეთეს და მაიარჩეულიშვილის დაკავება მოითხოვეს. დღესვე ერთ-ერთმა დაკავებულმა სალომე ჩარგვიანმა წერილი გაავრცელა, მისი ოჯახის წევრებმა კი საგანგებო განცხადება გააკეთეს და განმარტეს, რომ თანხასთან ჩარგვიან შეხება არ ჰქონია. დეტალებით ლიკალელიშვილი ჩაგვართვება საქალაქო სასამართლოდან. გამოგესალმები და გისმენთ როგორია ბოლო ინფორმაცია. დიახ, საქალაქო სასამართლოში უკვე მეოთხე საათი ამწუთებში გრძელდება ცენტრპოინტის საქმესთან დაკავშირებით მაიარჩეულიშვილის, გურამ რჩეულიშვილის, სალომე ჩარკვიანისა და ირაკლი მინდელის სასამართლო პროცესი. ამწუთებში მოსამართლე სათათბიროდ არის გასული და სწორედ მას შემდეგ, რაც ის სათათბიროდან დაბრუნდება, ამის შემდეგ გახდება ცნობილი, თუ რა შეეფარდებათ მათ აღკვეთ ღონისძიებად. დღეს სასამართლო პროცესზე ბრალდების მხარემ დააყენა შუამდგომლობა და მოითხოვა მათ აღკვეთ ღონისძიებად, მათ პატიმრობა შეეფარდოთ, რაც შეეხება დაცვის მხარეს. სალომე ჩარკვიანის ადვოკატმა მარიამ ხალაძემ დააყენა შუამდგომლობა და პატიმრობის ალტერნატივად მოითხოვა 20,000 ლარის გირაოს შეფარდება. გურამ რჩეულიშვილის, მაიარჩეულიშვილისა და ირაკლი მინდელის ადვოკატებმა კი დააყენეს შუამდგომლობა, რომ მათი დაცვის ქვეშ მყოფებს პატიმრობის ალტერნატივად შეეფარდოთ გირაოს, გადახდა 5,000 ლარის ოდენობით. დღეს სასამართლო პროცესზე დამსწრე საზოგადოება სიტყვით მიმართა ერთ-ერთმა დაკავებულმა სალომე ჩარკვიანმა. მან განაცხადა, რომ ცენტრპოინტში მუშაობის პერიოდში მისი ინფორმაცია ის არიღებდა ფინანსურ გადაწყვეტილებებს და მას მხოლოდ საზოგადოებასთან ურთიერთობა ევალებოდა. სალომე ჩარკვიანმა განაცხადა, რომ ის იმედოვნებს, რომ საკუთარ უდანაშაულობას დაამტკიცებს. სალომე ჩარკვიანმა მაიარჩეულიშვილის მითითებით საზოგადოების საღაროდან არამიზნობრივად გაიტანა მენაშენთა მიერ შეტანილი ფულადი თანხა 3,756,000 ლარის ოდენობით. მას შემდეგ, რაც ფილიალის დირექტორად დაინიშნა ირაკლი მინდელი, ამ უკანასკნელმა 2006 წლის 28 ნოემბრიდან 2010 წლის ოქტომბრამდე პერიოდში მაიარჩეულიშვილის მითითებით არამიზნობრივად საქფიანგარიშოდ გატანილა დააფიქსირა შეფეს ცენტრპოინტ აჭერას მენაშენთა მიერ საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობისათვის შეტანილი თანხა 15,982,000 ლარის ოდენობით. აღნიშნულ ბრალდებაში ირაკლი მინდელი თავს დამნაშავედ არ გრძნობს, თანხები მას არ მიუთვისებია და რასაც ჩვენ სასამართლო პროცესზე დავადასტურებთ მსვლელობის დროს, დღეს განიხილება ირაკლი მინდელის აღკვეთი ღონისძიების შესაძლებლობა. პროკურატურა ითხოს აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობას, ხოლო ჩვენ შევდივართ შუამდგომლობით, რომ ირაკლი მინდელს გირაო შეეფარდოს აღკვეთი ღონისძიების სახით. სასამართლო პროცესის დაწყებამდე თბილისის საქალაქო სასამართლოსთან შეკრებილები იყვნენ ცენტრპოინტით დაზარალებულები, რომლებიც აქციას მართავდნენ. ისინი მოითხოვდნენ ცენტრპოინტის დამფუძნებლის მაიარჩეულიშვილის დაკავებას. გადახდილი არის სრულად თანხა, ანუ $62,000 და
ფაქტურად არც ერთ კვადრატული მეტრი არ აქვს კუთვნილებაში. ბოლოს და ბოლოს აღსდგეს სამართალი და დაიჭირონ კომპანიის დამხუძლებლები. ვერც ერთი მენეჯმენტი და ვერც ბუღალტერი და ვერავინ ვერ გააკეთებს იქ დამხუძლებლისა და დირექტორის ეს აბსურდია მაგრამ დაჭერა. გაწირეს. თუ დაიჭირეს და თვითონ არ აიღებს და გაწირეს ეს გოგო. დღეს ერთ-ერთმა დაკავებულმა სალომე ჩარკვიანმა გაავრცელა სპეციალური წერილი. ის წერილში ეწერა, რომ მისთვის გაუგებარია თუ რატომ იმყოფებოდა თანამდებობაზე 2006 წლის ჩათვლით, როდესაც მას განცხადება თანამდებობიდან გადადგომის შესახებ ბევრად უფრო ადრე ჰქონდა დაწერილი. დღეს უკვე სპეციალური განცხადება გაავრცელეს, გააკეთეს მისმა ოჯახის წევრებმა და ახლობლებმა. ისინი ამბობენ, რომ სალომე ჩარკვიანს ფინანსებთან და თანხებთან არანაირი კავშირი არ ჰქონია. აქვე გეტყვით იმასაც, რომ დღეს 6-მა პარლამენტარმა გაავრცელა განცხადება იმის შესახებ, რომ სალობე ჩარკვიანს უდგებიან თავდებად, რათა მოსამართლემ გაათავისუფლოს ის აღკვეთილი ღონისძიების სახით პატიმრობისგან და გაავრცელა განცხადება საქართველოს საპატრიარქოს საგარეო ურთიერთობათა დეპარტამენტის თავმჯდომარე მეუფე გერასიმემაც, ისიც სალობე ჩარკვიანს თავდებად უდგება. მაია, ნიკა, დარსო, ძალიან დიდ გაუგებრობაში მოვყევი. კარგად იცით, რომ არანაირი წვლილი არ მიმიწვის არც ფინანსურ და არც რაიმე სხვა ტიპის გადაწყვეტილებებში და ვიყავი მხოლოდ ფორმალურად ამ პოზიციაზე. ასევე გაუგებარია, რატომ ვიყავი გაფორმებული ამ პოზიციაზე 2006 წლის ჩათვლით. ვინაიდან კარგად მახსოვს, რომ ბევრად ადრე მაქვს განცხადება დაწერილი. ვერასდროს წარმოვიდგენდი, რომ ჩემი ფაქსიმილით და მინდობილობით ვინმე ბოროტად ისარგებლებდა და ამ მდგომარეობამდე მიიმიყვანდა. ამიტომ სასწრაფოდ მიიღეთ ყველა ზომა იმისათვის, რომ აკაურობას დავახციო თავი, რაც შეიძლება მალე. გვინდა ხაზი გაუსვათ, რომ სალომე ჩარკვიანს ცენტრპოინტის სხვა არც ერთ მშენებლობასთან კავშირი არ აქვს. გვინდა აღნიშნოთ, რომ ის მოქმედებდა და ცენტრპოინტის დამფუძნებლების პირადი მითითებით, რომლის შედეგადაც მოხდა შპს მაგნოლიის გარკვეულ დოკუმენტაციაზე ხელის მოწერა და გამოტანილი იქნა ფულადი თანხები. ხაზგასმით გვინდა აღნიშნოთ, რომ ეს თანხები მოხმარებული იქნა დამფუძნებლების მიერ, მათი შეხედულებისამებრ. როგორც უკვე გითხარით, სასამართლო პროცესი თბილისის საქალაქო სასამართლოში ამ დრომდე გრძელდება, რაც შეეხება ბრალდებას. ბრალი აღძრულია სისხლის სამართლის კოდექსის 182 მუხლის მეორე და მესამე ნაწილებით, რაც თანხების მითვისებასა და გაფლანგვას გულისხმობს. მადლობა ლიკალელიშვილი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ტელეიმედის ყოფილი ადვოკატი ექსპრემიერ მინისტრ ლადო გურგენიძესა და არხის ყოფილ მართველ კომპანია ნიუს კორპს შორის მოლაპარაკების წარმოებას ადასტურებს და ამბობს, რომ მთავრობის წარმომადგენლები ტელეიმედიდან რამდენიმე ჟურნალისტის გათავისუფლებას ითხოვდნენ. 8 წლის წინ ტელეიმედის მართველ კომპანიასა და ლადო გურგენიძეს შორის მიმდინარე მოლაპარაკებაზე არხის ყოფილმა დირექტორმა ბიძინა ბარათაშვილმა 4 ივლისის სასამართლოს ხდომაზე ისაუბრა. საზოგადოებრივი მაუწყებლის ყოფილმა დირექტორმა ლევან უბანიშულმა კი ამავე ხდომაზე მთავრობის წარმომადგენლების მხრიდან ჟურნალისტების გადაბირების პროცესთან დაკავშირებით მისცა ჩვენება. უბანიშულის ჩვენების მიხედვით მას გეგმის შესრულება გიორგი გეგეშიძემ მთხოვა, გეგეშიძემ კი დავალება დავით კეზერაშვილისგან მიიღო. ლევან უბანიშულის ეს სკანდალური ჩვენება მედია ექსპერტების ნაწილისთვის მოულოდნელი არ ყოფილა. მათი განცხადებით 2007 წელს მთავრობის მხრიდან იმედი ჟურნალისტების გადაბირების შესახებ ინფორმაცია გააჩნდათ, თუმცა მათივე თქმით მნიშვნელოვანია, როდესაც ინფორმაციას პროცესში ჩართული პირისგან ისმენენ. ისინი გამოძიებას იმ ყოფილი მაღალჩინოსნი დაინტერესებისკენ მოუწოდებენ, რომელიც ჟურნალისტების გადაბირებაში მონაწილეობდა. ხალკე ჩვენ ყუბანიშვილის ჩვენებას კი არ უნდა ვისმენდეთ. ჩვენ უნდა ვისმენდეთ სრულ სურათს, როგორ ხდებოდა მედიაზე ზეწოლა, რა მექანიზმებით ხდებოდა მედიაზე ზეწოლა, ვინ იყო დამნაშავე და ბოლოს და ბოლოს ამ დამნაშავებს უნდა ხვეტავდეთ დასჯილს. შეიძლება ამგვარ კონტექსში მთელი ჟურნალისტური თემი ისურვებოდეს. ეს არის ძალიან სამწუხარო, იმიტომ რომ იმ ჩანაწერებიდანაც, რომელიც მანამდე გამოქვეყნდა აუდიო ჩანაწერებიდან, რომელთა ავთენტურობა უკვე ვთქვი, რომ არ დადასტურებულა, მაგრამ არც არავის უარუყია, ძალიან კარგად ჩანს, რომ ჟურნალისტების დიდმა ნაწილმა, დროების ჟურნალისტების დიდმა ნაწილმა საერთო არაფერი იცოდნენ ამ გარიგების თაობაზე. მედიაც არ იყო გამონაკლისი, ყველგან იყო ტერორი, უბრალოდ ამას მოყვა მე დანარჩენი ტერორი. ტელევიზიის მაყურებლებმა მაინც იცოდნენ ის, რომ პარტიები მოდიოდნენ ბუშტებით, მოდიოდნენ ჩოხებით, ბავშვებით ხელში მღეროდნენ და აი ესე წარადგენდნენ თავის თავს მაშინ, როცა მთელი საქართველო იყო ფაქტობრივად ცემის, მუქარის და პატიმრობის ქვეშ. აი ამაზე არის პასუხისმგებელი ის ადამიანები, რომლებმაც გააკეთეს ის, რაც არის, რაც ეხლა იამბო ლევან ყუბანიშვილმა. პასუხისმგებელია თვითონაც. კემბერში იყო ჩამოსული აქ კორპორაცია
News Corporation-ის ერთ-ერთი მაღალი თანამდებობის პირი, რომელიც შეხვდა საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებს. ის იყო აღშფოთებული იმით, რომ რაც მისი თქმით მთავრობის წარმომადგენლები თხოვდნენ გარკვეული ჟურნალისტების, კარგად გახსოვს, ერთ-ერთი მათგანი იყო გიორგი თარგამაძე, გათავისუფლებული. ფაქტობრივად ცენზურა იქნებოდა დაწესებული საქართველოს ხელისუფლების მიერ. ამგვარი მოთხოვნა არ შეესაბამება კანონს. წარმოადგინეთ არაერთი საჩივარი პროკურატურაში, სადაც ვითხოვდით აღნიშნული კანონების გამოძიებას, არავითარი რეაგირება არ მოყოლია და კვლავაც მთავრობაზე არის შემოდებული. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ დავით ოსუფაშვილი 20:30-ში დაგველოდოთ.